Kuşin davale bak mogetit sagamos. Dadgine tora qvela vinci qo am Amazon videoebshi da tu dakavit. Gamozeba mimdinareobs zalyan intensivurat, baton prezidento am etapis uke dagavebulia 10 sajaro moxeli, matchoris randomime aris magali taamdeobis piri, matchoris savjedasulobis departamentis savjdomaris moadgile, gldanis merve saprobelis direktori, misi moadgile da sva taamdeobis pirebi, romlebits. Tsu ramden kanze gavdiot am jgupshi ramdeni biqo. Ukve dagavebuli qvas 10 pironeba. Da mimdinareobs mushaoba daakhlobit 12 echmitaneli aris, romozets intensivurat mushaobt, ekha gadavodit intensivur dagitqvis rejimze. Da ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით რომ მაგალი საზოგადოებრივი ინტერესი ისედაც ბუნებრივი ეს ამაზონი დანაშაულები იყო მაქსიმალურად ეფექტურად მივიყვანოთ ბოლომდე გამოძიება. თავი კითხვა რაც მე მაქვს აქ. აქამდე სად იყო პროკურატურა, იმიტომ რომ ის რომ ამხელა ჯგუფი ამდენი დღე, ამდენი თვე ალბათ. არ ვიცი რა მოტივებით, ანუ მოტივოთ მათ შორის სრული მანიაკები უბრალოდ. Ესე დაუჯდებლად მოქმედებდნენ. ესე დაუჯდებლად ცემდნენ, ამცირებდნენ ხალხს. და მართლა მანიაკალური მის გარდა მე არ მესმის რა мотиваცია შეიძლება იყოს აი იმ ქმედებებში რაც არის. და ის რომ ჩვენ ამაზე გამოძიება მხოლოდ რამდენიმე კვირის წინ დაიწყეთ. ეს არის ნიშნავს რომ ბევრი გოლი ჩავარდა უბრალოდ რა. იმიტომ რომ ეხლა გავსი რაღაცა ძნელი წარმოსადგენია, ყოველ შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამ მასშტაბით ამდენი ხანი ნებისმიერ სხვა სახელმწიფო ორგანოში. ესე იგი რეალურად მოხდა სისტემური მარცხი. არა უბრალოდ ეს ჯგუფი. თუნდაც ის ფაქტი ხა თქვენ გუშინ დახოთ რომ არსებული პატიმრებისგან იღებდნენ დავალებებს. ბუდიში მარა ხა ეს რაზე მეტყოლებს რა რა სიტუაციაა ციხეებში. კანონიერ ქურდები ვეღარ მართავენ სამაგეოდ რა ხდება შემდეგ. ამიტომ ჩვენი პასუხი უნდა იყოს ბევრად უფრო მასშტაბური ვიდრე ამ ხალხის დაჭერა. პირველ რიგში ჩვენ უნდა ამ სისტემას გადავხედოთ მთლიანად. ესა დაგვჭა ბოლო ნაწილობრივ რეფორმირებული სტრუქტურა სახელმწიფო აპარატში. პრობლემა ხო რა იყო, რომ ყველა ორგანო ფუნდამენტურად გამოცვალეთ, პოლიცია, საგადასახადო, საბაჟო, თავდაცვის სამინისტროში სერიოზული ფუნდამენტური ცვლილება მოხდა ბოლო წლების განმავლობაში 2000 რუსის შემდეგ. და ეს იყო ერთადერთი, სადაც მიუხედავთ იმისა, რომ კალმახედზე ბევრ რაღაცას ცვლიდა, პაემნები შემოიღო, პრობაცია შემოიღო, ეს ბრასლეტები შემოიღო რაღაცა. თურმე თავარ ადგილზე, თავარ ციხეში, თავარ ცენტრში ხდებოდა ეს მაინც რაც ხდებოდა. ეს ყველაფერი აღმოჩნდა რომ ყოველთვის გარგრნული ნაწილობრივი ცვლილება და თავარი რაღაცა აღმოჩნდა ისეთივე საზიზღარე როგორც იყო ძველ დროს. ამიტომ ანუ ეს სიტუაცია არის ბევრად უფრო მასშტაბური, ვიდრე ეს პროკურატურის კომპეტენციას ეხება. თლიანად ეს სისტემა არის როგორც არსებობს გასაუქმებელი თელი პენიტენციური დეპარტამენტი. თლიანად არის სარეორგანიზაციო, თლიანად არის ახლებურად ჩამოსაყალიბებელი. თლიანად არის გადასახალისებელი. ზუსტად ისევე როგორც თქვენ გააკეთეთ პატრულში. ზუსტად ისევე როგორც მოხდა პოლიციაში. მე ნამდვილად არ მიმეჩი პოლიციაში შეიძლება ეხლა დღეს მოხდეს დარღვევები, რა თქმა უნდა და ყველა პოლიციას ნამდვილად ვერ შენ და ვერც ნებისმიერ ჩვენგანი ვერ აგებს პასუხს, მაგრამ სისტემურად იქ ეს შეუძლებელი, სისტემურად. და ყოველ შემთხვევაში ის მაინც იყო წინა წლებში ტელევიზიით არ გვიჩვენებია ჩვენ, რამდენი ვიღაც პოლიციამ რაღაც გადაცემა ჩაიდინა, ჩახვედი რაც გავიგეთ, მოხსენით, დავსაჯეთ, ჩავსვით და სისტემა ამიტომ გაკონტროლდა. აქ როგორ ჩანს ესეთი გარე კონტროლი საერთოდ არ არსებობდა. და ან ძალიან სუსტად არსებობდა. ამიტომ პირადად ჩაიბარე, შეძლებ რომ მთლიანად გადაერთო ამ სისტემაზე. ამაზე ეხლა მე მესმის კარგად
რომ ეს არის რაღაც კომპრომატების ომი, პოლიტიკური, მაგრამ პოლიტიკა ახლა ყველაზე ნაკლებად მაგალობს რა. ის რასაც ჩვენ უყურეთ, ეს ცდება ყველაზე პოლიტიკურ და იმისაცხრებს. ძალიან კარგად ვიცი, რომ ფულიც ტრიალებს, ძალიან კარგად დადგენილია, რომ ეს ყველაფერი მომზადებულია, მაგრამ რა მშობა აქვს, შენ არ უნდა მიცეს აბა. Şen anında gip olun, eseti süsli çerdeydi. Tabi biraz maniak ebiz, xelşi anında çay yıkos, sistema ise ro, adviyat manipulere badi yıkos, şigni denetse de gare denetse. Çudi halkiz mi yer? Ama tüm, tliyanat kada erte, oyla skuasak itxebi, çota xari gwerze gavdot, da logorci o policiz reforma, ez beorat propatara sistema, Tuğlu sistemi ama namuşe var ya da bitti. Ama koy gönlü betalyan bir ragat çevçalı çevçalı. Ama tavar ragat sebi var. Kide ise ku tavar sadece zorba bir kide şimdi topuyor. Ayrı olarak nulovanı tolerant olava kuak çön. Da tu anşaulis mi marta? Ha bunu tuğa tro bes halk gibi bitti gizis. İhtis sajcels. Radkma onda საზოგადოებისთვის პრობლემატური ხალხია, რა თქმა უნდა, იქ არის მძიმე დამნაშავე, იქ არის მკვლელები, იქ არის გამოუპატიურებლები, იქ არის ძარცველები და ყველა. კი, ეს ასეა. მაგრამ როგორც ნულოვანი ტოლერანტულობა გვაქვს ამ დამნაშავეების მიმართ და იმიტომ საქართველოში აღარ არის დამნაშავეო პრაქტიკულად ნულზეა დაყვანილი თითქმის. ასე უნდა იყოს ნულოვანი ტოლერანტულობა ადამიანის უფლებების ნებისმიერი დარღვევის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებ ცივილიზებულ ადამიანურ ქვეყანას. Და არა უბრალოდ რაღაცა იმის რა ქვია. ძალადობაზე აგებულ დისციპლინას. არსებობს ძალიან ბევრი მექანიზმი, რითიც შეიძლება წესრიგის დამყარება თითის დაკარების გარეშე ადამიანზე და არსებობს ბევრი მეთოდი დარწმუნების. ცივილიზებული დემოკრატიული ადამიანის უფლების ფარგლებში. უბრალოდ აქ საქმე ქონდა იმ ადამიანთან, რომელსაც პრაქტიკულად მეგობრებო სიამოვნებდათ იმას რაც აკეთებდა. ამიტომ დღესვე შედი და მეორე თლიანად შევიყვანოთ ახლა პატიმრებთან ურთიერთობაში, განსაკუთრებით იმ პრობლემატურ ციხეებში, თლიანად გაწიეთ თანამშრომლები და შეიყვანეთ დროებით პოლიციის პატრული. ეს არის დროებით ღონისძიება, სანამ იქ მოხდება გადარჩევა, გადახალისება, ტრენინგი, როგორც იყო პოლიციაში თავი. შეიყვანეთ პატრულის ჯგუფები. ეს არ არის ბოლომდე პატრულის ფუნქცია, მაგრამ სიტუაცია არის საგანგებო. და ეს არის დროებითი ზომა. მანამ სანამ ყველაფერს სხვანაირად გადავალაგებთ, დავალაგებთ ფუნდამენტურად გავახლებთ ყველაფერს ყველა შევჭრით. ყველაფერი უნდა შეიცვალოს, მარტო ის კი არა, რეჟიმი და რაღაცა. დაწყებული კიდევ ერთხელ რაც ბევრი გაკეთდა, მაგრამ ვიცი, საშხაპეებიდან თეთრეული როგორია, სანიტარული პირობები როგორია. პრობაციის სისტემა გაუფართოვოთ, რომ მაქსიმალურად გაუტვირთოთ ეს ჩვენი ციხეები. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დადგინდეს ზუსტად რა მოხდა. Ამიტომ კომისია შევქმნათ საპარლამენტო საზოგადოება ჩავთოთ. ომბუდსმენი არ არის თბილისში, როგორც კი ჩამოა შევხვდები, ყველა საპატიმროში დავსვათ ომბუდსმენის წარმატება. ის კი არა ხანდახარო შევილის, ყველგან იყოს, იქ იყოს. შტატები დაუმატოთ, ფული დაუმატოთ, მთელი ეს წლები გიორგი ტუღუშის ამ სისტემას სულ აპარაკობს. და აკრიტიკებს და როგორც გაიქვა ძალიან სამართლიანად აკრიტიკებს. ყველგან გახსნას თავის წარმომადგენლობა. იქ იყოს ეს ხალხი შეუშალ მონიტორინგის ჯგუფები მუდმივად როცა უნდათ. და კიდე ახლა როცა ხალხი ნერვიულობს, ახლა 25000 ოჯახია ნერვიულობს, რაც ნახა ტელევიზორში. ვისაც ნაცავი არ ყავს, ისინი გავგიშით რაც უყურეთ ახლა. წარმოიდგინეთ, როცა ნაცავი ყავს, ხო? რაც არ უნდა ჩაედინა ნაცავს. ამიტომ დღეიდან აი ახლა ამ საათებიდან დაუკავშირით ამას, ვისაც უნდა რიგარეშე პაემან ნუ გააკეთეთ სია, დაიწყეთ საპატიმრო საპატიმრო, ყველა მიიყვანეთ და აჩვენეთ ეს თავის ნაცეები. ძალიან მნიშვნელოვანია. დაამყარებიათ კონტაქტი, რომ სახსალამათია, რომ არავინ არ ფიზიკურად პრობლემა არ შექმნია. უნდა სისტემა მაქსიმალურად გავხსნათ.
დახურულ სისტემებს მოყვება ესეთი რაღაცა რაც მოხდა. პოლიცია ჩვენ გავხსენით და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მეუბნება აუცილებლად არის გადაცდენები და თავს ვერავინ ვერ დადებს რომ არ არის სადღაც, მაგრამ თლიანობაში იმის გამო რომ გახსნილია და იმის გამო რომ საზოგადოება აკონტროლებს და საზოგადოება ჩართულია ესეთი რამე მასშტაბურად იქ არის გამორიცხული. Ვარნა, შენ როგორ ფიქრობ რა გეგმაო? რა ვიცი. ბატონო პრეზიდენტო, მე დღეიდან ვიღებ პასუხისმგებლობას, რომ ამ დღიდან თითოეული პატიმრის უსაფრთხოებაზე მე ვარ პასუხისმგებელი თქვენი და მთელი საზოგადოების განსაკუთრებით ოჯახის წევრებთან მინდა მივმართო და ვთქვა, რომ ამ წუთიდან მე ვიღებ პასუხისმგებლობას, რომ ამ ადამიანების უფლებები, სამოქალაქო უფლებები, ჰუმანიტარული უფლებები, არამარტო ასეთი ტიპის დანაშაული, არამედ ნებისმიერი ელემენტარული ეს იქნება სოციალური თუ სხვა უსაფრთხო საკითხები იქნება მოგვარებული. მე პირადად დავკავდები, უშუალოდ ჩავერთვები. თქვენ გახსოვთ, რომ პოლიციაში იყო წლების განმავლობაში ტრადიცია წამების, ჩვენების გამოძალვის მიზნით ან სხვა ტიპის მიზნებისთვის და ჩვენ ეს ერთხელ და სამუდამოდ შინაგან საქმეთოში პოლიციაში ეს მოვსვეთ და მე გაძლევთ გარანტიას, რომ ძალიან მოკლე ვადაში ეს ორგანო იქ გახდება ისეთი, როგორიც ეკადრება დღევანდელ საქართველოს და ამ ორგანოს დობა საზოგადოებაში გაიზრდება, ასეთ რაღაცებს აღარ ექნება ადგილი და ნებისმიერი ოჯახის წევრი, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქე ექნება გარანტია, ექნება დაზღვეული, რომ მათ ოჯახის წევრს, ჩვენი საზოგადოების ნებისმიერ წევრს ასეთი საფრთხე არ შეექმნებათ. მე პირადად დღეიდან დავკავდები და უახლოებს დღეებში, რა თქმა უნდა, ძირეულად სტრუქტურულ ცვლილებას გავაკეთებ და სულ რაღაც რამოდენიმე თვეში ჩამოვაყალიბებ საღამომდე შევიყვანეთ პატრული. ერთ-ერთი რაც ჯერ ერთი ადამიანური მოპყრობის მიზნით, მეორე ესეთი გავაძლიერო ზოე, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით რა გეგმები იყო და რას უკავშირდებოდა ეს ყველაფერი ზოგადად და რისკენ მიყავდათ საქმე ციხეებში. ამიტომ უნდა ავხვეთოთ ასევე ის ტიპის გამოვლენები, ჩვენ აღარა ვარ 91 წელი აქ, რომ გაიხსნა კარებები და საზოგადოებას რაც მოვიდა ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომ მაგრამ კარებები უნდა იყოს გამჭირვალე. გახსნით, ვერ გავხსნით, მაგრამ უნდა იყოს ყველასთვის გასაგები რა ხდება გარეთ და რა ხდება შიგნით. და თითოეულ ადამიანის ბედზე რა ვინ არის პასუხისმგებელი, რაც თქვით. და ამავე დროს მოვიყებ გარანტიას, რომ არამარტო უსაფრთხოება იქნება დაცული ციხეში ყოფი ადამიანების, არამედ მთელი საზოგადოების უსაფრთხოებაზე ვიღებ პასუხისმგებლობას და ჩვენ არ დაუშვებთ, რომ დაბრუნდეს საქართველოში ძველი დრო. ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ მოქალაქეები იქნებიან დაცულები უსაფრთხოებაზე და ამავე დროს პატიმრების უფლებები იქნება დაცული. ის უფლებები, რომელიც მათ მინიჭებული აქვთ ჩვენი კონსტიტუციით, ჩვენი კანონით და ჩვენი ვალდებულებაა, რომ ყველა მოქალაქე, ვინც არ უნდა იყოს ის, იყოს დაცული, როგორც საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე, ისე ციხეში მჯდომი ნებისმიერი პატიმარი. რა საჯდელსაც არ უნდა იყიდეს ის. მე ვიცი, რომ იმიტომ რომ ხა საზოგადოება ბევრ კითხვაზე პასუხს ითხოვს და სწორია აბსოლუტურად. სუნა ვაკ მოიცეთ ინფორმაცია, მათ შორის მივცეთ ის ინფორმაცია, როგორც ჩვენ ვიცით და რაც ასევე გარკვეულწილად ოპერატიულ მიზნით არ ყოფილა აქამდე გამოქვეყნებული. იმიტომ რომ საქმე რა თქმა უნდა ეს არის წარმოუდგენლად საზღარი ფაქტი, რაც მოხდა. ეს არის დისკრედიტაცია მართლა ყველაფრის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მთელი ეს წლები. და მართლა თუ კი რამე არის, პირადად ჩემთვის ღალატი არის ეს, რაც ეს არა ადამიანებად ქცეული არსებები ჩადიოდნენ იქა და რაც ვნახეთ. მაგრამ მეორე მხრივ საქართველოს ამის პარალელურად ასევე ბევრი სხვა საფრთხე აქვს, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულის მხრიდან. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ესეც უნდა უთხრათ საზოგადოებას, როგორც არის, მათ შორის ის შედეგები, რომ თქვენ გაქვთ უცხო ქვეყნის შესაბამის სტრუქტურებთან თანამშრომლობის, რა თქვენ გაქვთ. ყველაფერი ამ დღეებში ყველაფერი გავაცნოთ ასევე საზოგადოებას, როგორც არის, რომ იცოდნენ აქ რა თამაში მიდის საერთოდ, რა ვნებათა ხელვა მიდის ყველაფერი, რაც არსებობს, რის მცდელობებიც არის და იქნება. ჩვენ ამისი ნაკლებად გვეშინია, მაგრამ ყველაზე მეტად მოულოდნელი ჩემთვის და საზიზღრობა იყო ის, რაც ჩვენ სისტემში შიგნით ხდებოდა. ეს არის დარტყმა, თორე განაჩენ გამოწვევებს, როგორ გავაკეთოთ ჩვენ ვიცით. მაგრამ მოკლედ პრაქტიკულად ეხა გადაერთეთ ერთ იქით რა. ყველა ყოველდღე შემოწმება, დღე შემოწმება, ღამე შემოწმება,
ვინმე სადმე უსამართოდ ხوار არის კარცერში გადაყვანილი იმ ვინმე სამეც რამე დისციპლინარული ღონისძიება ხوار აქვს უსამართოდ დადებული პოროტად გამოყენება ხوار აქვს ძალოფლების ადგილი და პატრულები დღეს საღამომდე პატრულის თანამშრომლები შევიდნენ ციხეებში გაციეთ ეს რისკ ჯგუფი რომელიც იქ არის მე მესმის რომ ერთი ჯგუფი არის ახლა აღმოჩენილი მე ნამდვილად არ გამორიცხავ სხვაგანაც იგივე ხდებოდა თორე ეხლა რაც ასე დაუჯდა თუ აქ შეიძლება მოხდარიყო პროვოცირებოდა თუ არა პროვოცირებოდა აქ ბევრი რაღაცა თავის ხდებოდა ნახდათ რაც უყურე ზუსტად ასევე შეიძლება იყოს სხვაგანაც ამიტომ ვერსად ვერ გავრისკა ძირითადად საპატიმროებში ყველგან ეხლა პატრული სახალხო დამცველი მონიტორინგის ჯგუფები და ნათესაები შევშვით და აჩვენეთ თავისი ოჯახის წევრები ასევე მინდა მეტი ყურადღება მიაქციო ჯანდაცვას ამაზე ბევრი ვიმუშავებთ წინა წლებში ეს გავაძლიერეთ ეს ბლოკი მაგრამ მაინც დაუშვებლად მაღალია და ავადმყოფობის დონე სამავადმყოფოებში ამასაც ცალკე მიხედვა უნდა უნდა სერიოზული ფულის დახარჯვა და უნდა დავხარჯოთ იმიტომ რომ სანდრასგან ვიცი ძალიან ხშირად დადიოდა ტუბერკულოზი ცოტა გამოვასწორეთ მაგრამ მაინც ძალიან არის ძალიან არის მოდებული ჰეპატიტი ძალიან არის მოდებული და ამას უნდა მიხედოთ ეს კიდე ცალკე თემაა მაგრამ მოდი ახლა სასწრაფოდ მიხედოთ პირველ თავარ საკითხებს ყველაფერი უნდა შეიცვალოს როგორც დავპირდით გუშინ ეს ხალხი დაკავებულია ეხლა პირდებით რომ ყველაფერს შევცვლით ისეთივე ტემპით როგორც მოქმედებით ამ პირველ შემთხვევაში რამდენიმე დღეში ეს სისტემა ისე უნდა მუშაობდეს რომ საერთოდ აღარ მინდა გარიცნოს იმოქმედეთ